კულტურა ეკონომიკური განვითარებისთვის თანამედროვე ტენდენციები და ახლობლური მიდგომა სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში. საერთაშორისო კონფერენცია სასტუმრო რედისონში გაიმართა. მისი მთავარი მიზანი სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში კულტურის, სოციალური და ეკონომიკური სფეროს ურთიერთკავშირების ჩამოყალიბებაა. საზეიმო გახსნა საქართველოს კულტურის მინისტრი და მთავრობის სხვა წევრები, ასევე ევროკავშირის ელჩი საქართველოში ფილიპ დიმიტროვი დაესწრნენ. კონფერენციის ფარგლებში გაიმართება გამოფენა კონკურსის სახელწოდებით საუკეთესო რეწვის პროდუქცია სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში. კონკურსში გამარჯვებულების ვინაობა 28 სექტემბერს გახდება ცნობილი. კულტურა ჩვენი საბოლოოდ ამთავრებს, ესე იგი ხვეწავს ჩვენი ქვეყნის მასშტაბებს, უფრო პოპულარულს ხდის მას და ძალიან ბევრი რამ შეუძლია გააკეთოს ასევე გარდა პოპულარიზაციისა, ეკონომიკური თვალსაზრისითაც. ეს არის რეგიონული კონფერენცია, რომელშიც მონაწილეობს საქართველოსთან ერთად სომხეთი და აზერბაიჯანი. რა თქმა უნდა, ეს ფორმატი მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. კულტურა როგორც ეკონომიკური ასპექტი, ეს არის ძირითადი განხილვის თემა. ამ კუთხით მიმდინარე მოვლენები და ასპექტები განიხილება დღეს. საქართველო კულტურულად ძალიან მდიდარი ქვეყანა არის და ამ კონფერენციის თემა არის ზუსტად აი კულტურა როგორც ეკონომიკის განვითარების ფაქტორი.